კაი გავუშვით. გადავიდეთ გუბას. ინო დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებ ჩვენს ტელემაყურებელს. როგორ წარმოიდგენია მიხეილ სააკაშვილის ბრძოლა, ნუ ახლა წარმოიდგენია, დარწმუნებული ვარ ამაშიც და როცა სხვა არისო არაფერს დარწმუნებული, მე დარწმუნებული ვარ ყოველთვის. მიხეილ სააკაშვილი აპირებს ბრძოლას. მისი სტრატეგია არის საქართველოს გამოხსნა რუსეთის ორბიტიდან, რაშიც დაუბრუნდით განსაკუთრებით ბოლო წლებში, აი კოსმიური სისწრაფით დაუბრუნდა საქართველო რუსეთის გვამს. მე მაქვს ჩემი ძალიან სუბიექტური პოზიცია, ამიტომ მე ამ შემთხვევაში ჩემ მოსაზრებებს და მარტო ამ შემთხვევაში კი არა, ყოველთვის მარტო ჩემ მოსაზრებებს გამოვხატავ. ამით ესე იგი ხას უსვავ, აი უყურე კიდე დამატებით იტყვის და მე გავაჩერებ. აა ჩემს უკან არ დგას თქვათ რაღაცა ადამიანების ჯგუფი, რომელთანაც რაღაცა მქონდა შეთანხმება. ამიტომ ესა ჩემ მოსაზრებით. მოკლედ ამას უსვავს ხას. მე ვარ არჩენად მიშას ხევალი. ხო, პირადად. ანუ ჩემსა და მიშას შორის მე მიშაო. მე არაფერი არ არის შესათანხმებელი, მე და მიშა. მეტი არ, არანაირი პარტია არ არის. პირდაპირ ხაზი მაგ. პირდაპირ ხაზი მაგ, ამას მუდმივად უსვავს ხას. პარტია ხო მეილი. რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულ სახეს მიიღებს ესა. არ ვიცი ახლა ჩვენ ნაკლებად ვაქცევთ ყურადღებას, მაგრამ ნინო შენ ნამდვილად იცი და დავით აკუბარდებაც ნამდვილად იცი. რომ უკრაინაში შეიძლება ისევ განახლდეს სამხედრო მოქმედებები, ძალიან დიდი ალბათობა არის. ამის ალბათ ყურადღებას თუ აქცევთ. კი ბატონო. და დავასრულებ რა, მიხეილ სააკაშვილი შეხება. ანუ მე ასე წარ აკაც უყურე ფსიქოლოგიური როგორი მომენტია. კი ბატონო, ჯანგირაშვილმა რო უთხრა, ამას ეგონა მერე მოაყურებს, კაი ნუ გაუბერე რა, უკრაინა ის უკრაინაო და არა მარტო კი ბატონო თქვა. ანუ სტოპიროდი დაიჭირა, რომ მიხეილ სააკაშვილს ეხებაო, ხდები? ანუ ქვეცნოვირად იცის რომ უბერავს სადღაც, გაიგე, დიდ სპეკულაციებს აწყობს. მან ამიტომ ეგრევე უთხრა რომ სააკაშვილზე ვლაპარაკობ, კაცო. მაგრამ რა არის ცი შავა, რაღაცა სუსტი მეჩვენება დღეს. აი უყურე, რა მიდგენია? მიხეილ სააკაშვილი მარტო პერსონალურ გმირობას არ ჩადის, ის უბრალოდ ის არის სიმბოლო წინააღმდეგობის გამწევი საქართველოსი და არა მარტო საქართველოსი, არამედ უკრაინის. იქო მოგეხსენება თქვენ როგორი პოპულარული არის მიხეილ სააკაშვილი უკრაინაში და სხვათაშორის ქართველებისგან განსხვავებით უკრაინელებმა დაფასება იციან და მარიუპოლი რომ გადარჩა თქვათ აღებას იქ ქართველი ლეგიონერების დამსახურება იყო და მიხეილ სააკაშვილის დიდი წვლილი და ასევე ოდესაშიც რო არ მოხდა ის რაც მოხდა ლუგანსკში და დონბასში, საერთოდ ზოგადად დონეცკში, ხო? ამიტომ მიხეილ სააკაშვილის ფასი, პოლიტიკური ფასი არის განუზომლად დიდი და ის არ მოიცავს მარტო საქართველოს საკითხებს. საქართველოს ასე კონტექსტიდან ნუ ამოვაგდებთ, იმიტომ რომ რამდენჯერაც ამოვაგდეთ, იმდენჯერ ჭურში ჩავჯექით და აქ უკვე დაიჩოქა. არა, ეხლა ჩვენ სერიოზული. არა, ესე დავიწყოთ იქიდან რომ ეს თვითონ სააკაშვილის საქმენის აგმირიონი, ოღონდ მისი პირით მოთხრობილი მარტო რომ პირადად ის პუტინს არაერთხელ დაუპირისპირდა უკრაინაში და ოდესაში რომ რუსი ჯარი არ დგას, ეს არის მისი დამსახურება. ოღონდ როგორი კალიბრის ზღაპრებს ყובה იცი? ჩემი შვილი რო ყובოდა, ოღონდ და ეხლა ყובה 4 წლის არის 5-ის ხდება დიდად და მაგბუხ ჯა ვეფხვი ლომი გელი და ეგეც ზღაპრებზე იძინებდა. მეკობრე. ხო, აი დათუნა მიდის და ეხლა რაღაცა გელი ის და მოერია და აუ და იხსნებოდა და მაგრაუს და მეორე დღეს იჯერებდა და ყובოდა. ანუ მარიუპოლი მაგან გადაარჩინა, ოდესა მაგან გადაარჩინა. კი, კი. ხო რა. ხო და ესენი დაჯერებენ, იქით დედა ეტყვის რომ გმირს გმირობა როდის აუგო. დედამისი და გუბაზის გაგიჟებული. აი მე სერიოზულად ვაბობ. პლანეტებს ჯერ კიდე დაპყრობილი რო აკაცავ, რომ მიშა სააკაშვილმა შეიძლება. ბოლოზე გაირკვევა. ინტერგალაქტიკურ ომებშია ჯართული მიშა. აგერ ხო იმან ხო FBI-მ ხო გამოსცა უკვე მტკიცებულება რომ კიდე რაღაც სიური შეხულებიო შეუნიშნეთ, რა. ეს არის მიშა. არაძმაო. სუპერმენია. ბოდე დაჭეცა. ერთი 100 მაქებარი კაცი რო დაუნიშნოთ მიშას, მე მგონი მოგშორდება და და ნებს დავსკორ პიკას. ბიჭო ის უნდა რაღაცა კიდე უნდა. 100 ცოტაა. პავილიონი რო გაუკეთოთ დეკორაციები, რაღაცები და ამას კაც. ტუმენ შოუ რო გაუკეთოთ. ამას კაც რო უცვალოთ ტანის ამოს რა. ტუმენ შოუ რო გაუკეთოთ. ხო, რო აბიშამოდის ნიშა და. სხვა სტადია. პოლიტიკოს მიხეილ სააკაშვილს, პოლიტიკურ ფიგურა მიხეილ სააკაშვილს, არ ვიცი, შეიძლება უფრო ნაკლები მხარდაჭერი ყავდეს და ოპოზიციაშიც რაღაცა არ არის რაღაცნაირად შეჯერებული პოზიციები, ხო? როგორ წარმოგიდგენიათ ციხ
მხიდან მიხელ სააკაშვილის ბრძოლა? აი ხო, ლოგიკური შეკითხვაა ხალხო. ჯანგოსაც შეუძლია ლოგიკური შეკითხვების დასმა. ან სადამდე განვითარდა ტექნიკა, ხვდები? ცივილიზაცია სადამდე მივიდა, მეცნიერული ტექნიკური პროგრესი რო ამბობა შეუძლია რა უკვე სადღაც დააფიქრა ადამიანებს რომლებსაც ეს ანუ სააკაშვილი იმდენად გიჟია რომ ჯანგოსაც კი შეუძლია მისი სიგიჟის ამოცნობა და ადეკვატური შეკითხვების დასმა მასზე. ეხა ჩერგოსგან გადმოიწერა. შეიძლება. ეხა ნახოთ რას მასახობს გუბაზე. ინფრარედი. ძალიან წარმოიდგენია. და დიდხანს ციხეში როგორ ჩანს მიხელ სააკაშვილი არ იქნება მარტივი მიზნით გამო, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ყოველდღიურად ვხედავთ რომ უკვე ამოძრავდა საერთაშორისო სამართლის მექანიზმები. ამის სტიმულირება რა თქმა უნდა მე არ შემეძლე არავნიშნო და ძალიან დიდი პატივისცემით მოიხსენიო ქალბატონი ნინო ლომჯარია რომ თითქმის შეუძლებელი შეძლოდა რაღაც ეტაპს მარტო მოუწია მას წინააღმდეგობის დაწევა ხელისუფლებაზე მაგრამ ფაქტია რომ სტრასბურგი უკვე ამუშავდა ნინო თუ მიხეილ სააკაშვილი აღიარებულ იქნა პოლიტ დევნილა და პოლიტ პატიმრად მიხელ სააკაშვილი გამოვა გარე. ანუ ყველაფერი კი ერთი წუთი დაუშვა. სტრასბურგის სასამართლოა გასაღები. მან მიიღო დაუყოვნებელი აღსრულება სამაში სამაყოფოში გადაყვანასთან დაკავშირებით, მაგრამ ის ესეთ ყისერ გადაწყვეტილებას არ მიიღებს არსებით განხილვაზე. ხო ვიცით როგორ ხდება აქ პროცესების გაჭიანურება. აქ პროცესების გაჭიანურება რო ხდება, ეს ვიცი ნინო ძალიან კარგად, მაგრამ გარეთ აღარ ჭიანურდება პროცესები უკვე. უკრაინა თუილად არ მომიყვანია მე მაგალითად. იმიტომ რომ საქართველო არ არის ისეთი მოცულობის ქვეყანა, რომ გარე მიმდინარე პროცესებიდან თავი დაიზღვიოს. აუცი აი რა თქვა, ამიხსენია ბა. უკრაინა თუილად არ თქვა, საქართველო არ არის, ანუ უკრაინა მოითხოვს რომ იქ სწრაფად განიხილონ სააკაშვილის საქმე, ხო? ალბათ ეგ თქვა. უკრაინას იმენა ჭირდება სააკაშვილი. მაგრამ უკრაინას ერთი წერილი მაინც არსებობს რამე. ანუ ერთი რა დაინტერესება არის თავიდან იქ. არა, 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 სიგნალი. რომელიც მოვალეობა ალიბი გაიკეთეს რომ აკა ჩვენ მოგავიდეთ. სხვათაშორის. სხვათაშორის ის განაჩენები რომელიც გამოიტანა უზენაესმა სასამართლომ ამ ვირიშვილის წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში არა გუბას, არამედ სააკაშვილის გულისხმობ. 6 თვე ჰქონდათ რომ გაესაჩივრებინათ სტრასბურგში. არ ვიცი მე გაასაჩივრეს თუ არა სხვა ჩორის. იმიტომ რომ მაგათ სადაუშვა შეცდომა, იცი? რომ ამ პროცესში მხარეთ ჩაება. ანუ აღიარა გარკვეულად იმ ორ პროცესზე, რომლის შედეგადაც მიუშვაძეს ეს 6 წელი, ადვოკატების დადიოდნენ და განხილვებით იმართებოდა. და რომ გაასაჩირო ამ პროცესის შედეგი, ხო? 6 თვე 6 თვიან ვადაში უზენაესის საბოლოო ინსტანციის გადაწყვეტილებიდან უნდა გავიდეს. ეგ ზუსტად არ ვიცი, რა აქვს ახლა გასაჩირებული მაგის ადვოკატებს და რა საქმეზე, მაგრამ ნუ მაგას თავი დავანებოთ რა. აუ დავამთავროთ. აღმოჩენილი ვარ ჩვენ ამ პროცესებში უბრალოდ ვიან ან საერთოდ ვერ გებულობთ ამას. და სააკაშვილის პოლიტ პატიმრად აღიარების საკითხი ძალიან ახლოს არის. და ძალიან უახლოვდება და თუ ღარიბაშვილი და მისი მიმდევრები გააგრძელებენ იმ სისულელეების ლაპარაკს ფაქტიურად ფაქტოლოგია უკვე ადვოკატურას დაცვის მხარეს ფაქტოლოგია იმისი რომ მიხეილ სააკაშვილის დევნა მიმდინარეობს პოლიტიკური ნიშნით უკვე არსებობს ყალინდა რომ დაბრძენდეს ქართული ოცნება და ჰუმანიზმის ტაძრად გადაიქცეს მათი პარტიული ოფისი უკვე იმდენი დაგროვდა სააკაშვილთან დაკავშირებით მათი შეცდომები და დანაშაულებები უნდაც ის რა ღირს კაცის სამხო მოკლედ აქ კიდევ ერთი შეცდომაა რაზეც ხო შეიძლება მიუთითებს ყალმი მოლოდინების შექმნა ეხლა სექტას და თვითონ მიშას რას ეუბნება ეს გარეწარი ეს მიშა ხო გარეწარი ეს უარესია იმიტომ რომ სარგებლობს იმ ადამიანის ავანტყოფობით, ციგიკური შეშლილობით, იმ ჭინკათი რომელიც სააკაშვილია. და თავისი კატლეტი უნდა რა. და გარეწარია კიდე იმიტომ რომ მიშა აკეთებს ამას თავისი ძველი დიდების გასახსენებლად და ეს აკეთებს ამას 5000 ლარის გამო. ან შეიძლება 3000, არ ვიცი. ან შეიძლება 6000. კატლეტი გამო. ან შეიძლება სულ 3000. ან შეიძლება როგორც მაგისმა ყოფილმა პარტიულმა ბოსმა თქვა, სასადილო სტალონების გამო. არა, ბუფეტის სტალონ. ბუფეტის სტალონების გამო. ხო და რას ამბობს, იცი რომ მიშაო, შენ ნუ გეშინიაო, როგორ ამშვიდებს? კი, იმას შეიძლება. აგერ იქნება რა. ძეროს, აბა რა, ბიჭო, გეო. ეს ისეთი გულუპრულოგი არა. გულუპრულოც არის. არა, არა, ის უკვე აღგზნებულია და ძალიან სენსიტიურია ესეთ
მისადმი და შეიძლება რომ დაიჭეროს თან ვიღაცები ეუნებიან გმირი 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 იქ დედის განისმენს რომ გმირის გმირობა ვინა გუბაზის განი აქეთ გუბაზი ვიღაცები არევასება ვიღაცა ვერ ისმენს რა აი მელია მაგალითად იგით გვარამიაც დიდად არ აწევს ხოლმე მაგარ სიტყვებს არა გვარამია რაღაცებს მოსტებს გამოდის რა გვარამია გამოდის მაგრამ იმას არ ამბობს არა გვარამია მაგალითად თქვა ძა მაგარი რაღაცა რომ ეხანდელი მიშაო უფრო აღმართოვანებს ვიდრე ვარდების რევოლუცია. კი და ნუ რაც გააკეთაო მან გასაცმენდელი გაიარაო და ყველაფერი ეგ ძალიან მაგარია. ანუ რელიგიური ტექსტები აქვს. მაგრამ მოდი რა ვთქვა, ცი გვარამი არ ლაპარაკობს ისეთ sci-fi და სამეცნიერო ფანტასტიკის თემებზე, რასაც გუბაზ. გუბაზ არა, გვარამი ლაპარაკობს როგორ რა რომ ჩვენ გაგვიჩინოს ემპათია რომ მოდი მიშა გაიწმინ და გათეთრდა და გუბაზე ამბობს რომ მიშა უძლეველია ტანკებს ებრძვის და რომელი უფრო აღაგზნებს მიშას ხო მიშას რომელი უფრო აღაგზნებს ეხა მე რომ გავიწმინდე და მაგარია ეხა გეთქვი მაგარი მაშინ მაგარზე გვარამია ელაპარაკება გვარამია ელაპარაკება ხალხს მიშისტებს თუნდაც ამხნევებს და ასე შემდეგ და გუბაზე ელაპარაკება მიშას კი. ფეხებზე კიდე ეს ხალხი რა მიკრებს და გუბაზე არ არის ვალდები. არა, აკი ამბობს. კი. ა მე და მიშაო რა. კი, კი, ეგრე. არც პარტია მაქვს არაფერი არ მაქვს ფეხებზე კიდე. მართლა ეგრე არ არის. მართ ქვეყანაზე. ხო, მე და მიშა, მე და მიშა. და იქ ბარამიძეს აბრაზებს ირიბა. იმპლიციტურად ბარამიძესთან დაჯახებული. ხო, აი ფოტოს რო დადებს ესე შე. გაუშვათ, აბა კიდე გვევრი გვაქვს გუბაზე. ვერ ხვაც უკეთ. დავიდა. არა მაქვს მე იმისი მოლოდინი. რო ბელადი ბელად შეკუთ ვიღაცა ბელადების დრო დამთავრდა ახლა არის მებრძოლი ლიდერების დრო ასეთი არის მიხეილ სააკაშვილი რა შეიძლება ოპოზიცია აქ ბელადი არასწორად იხმარა მიხვდი არა მაქვს მოლოდინი რომ სხვა ბელადი გაჩდებაო და მე მეხვდა რომ ახლა ბელადს არ შეიძლება რომ ბელადი დაუძახო და გადააკეთა იმიტომ რომ აგი უყურე როგორი პაუზა აქვს შეხედე კიდე ერთხელ თუ შეიძლება მეგობრებო ჩაგვირთეთ უყურე ფული ოცნება არა მაქვს მე იმისი მოლოდინი რომ ბელადი ბელად შეკუთ ვიღაცა ბელადების დრო დამთავრდა ახლა არის მებრძოლი ლიდერების დრო ასეთი არის მიხეილ სააკაშვილი რა შეიძლება ოპოზიციას აქვს თუ არა ალტერნატიული ლიდერის გაჩენის საშუალება აგერ არ ნახოთ ამ ბრძოლაში გამოიკვეთება უყურე ან კადრში რატო ვერ ეტევა იმიტომ რომ მის ლეპტოპს არ აქვს ლინზა კარგი სპეციალურად გუბაზისთვის ლინზა უნდა გამოიყენო. აი, ფიშაი ხო. ხო, ფიშაი ხო. ლაზოკი ეგრეთ წოდებული. ხო, რა მაინტერესებს, ცირო. ნახე რა ამბობს. ეხა დაარტყა ნაცმოძრაობას და მელიას. აბა ერთი ნახოთო ოპოზიციასო, ანუ ნაცმოძრაობა ოპოზიცია. 1%-იანი პარტიებს რა შეუძლიათ, ხო და? მე მეწოდება უკვე. აბა ერთი ნახოთ თუ შეუძლიათ. ეხა უყურე. მაზერატიდან თუ გადმოსო ეს და თუ დაუკრე თუ გახადე თუ დაუკრეს დოლივით მაგის დაავზე ნელ-ნელა გადაჭიმე და ბაბა 23 ნოემბერს სოლიდარობის ჯაჭვიერა ძეწკვი იყო სოლიდარობის ძეწკვი ხო იყო როგორ მივიდა იცი არისო მივიდა მაზერატიდან გადმოვიდა არ ძეწკვი არ ყოფილა არა სტორია ძაღლთან ერთად რაღაც ზაარ სვეცკად მივიდა რა ბარბერის კურტკით სტარბაქსის ყავი სტარბაქსი ვაფშე არ ხდება არა და რავია ში გამოიკვეთება ვიღაც ავტორიტეტები გაქრებიან მაგრამ ახალი გმირებიც გამოჩნდებიან და მე მგონი ვათხობთ უკვე. ანუ რაღაც ასეთ პროცესს ხედავთ თქვენ როგორ ჩანს რომ ახალი გმირები ჩნდებიან და ვიღაცები გაქრებიან. მოდი უფრო მეტი გვითხარით მაშინ უფრო გავშალოთ ეს თემა. რას ნიშნავს ვინ ვიზუალურ დრამატურგიაზე არ გაგვეთქვა კომენტარი და შეხვდები ანუ ცენტრალურ საკითხერ თავისუფლებაზე ყოფ მიშას უკრაინაში გადაღებული კადრი შენებელი პერიფერიულად არის პატარა გუბაზე ხანდახან პატარა ჯანგო გარაშება ჩვენ უნიშნელო ვართ მიშა არის თავად ამას უკვე და რაშება იქა ესეთი ადამიანმა არის ეხა ტელემაყურებელმა ეს უკრაინაშია გადაღებული სექტის გარდა ეხა ვინც ზეპირად მიშას ადრას აკეთებს და იმან არიცის რომ ეხა ეს უკრაინაშია გადაღებული კაი, ეხა უყურე ეს ეკითხება რომ ვინ არიან ეს ლიდერებიო? ვინ ჩდებიან ახალი გმირები და ვინ შეიძლება გაქრეს? ეს მაცი არის დამოკიდებული, იმიტომ რომ ვითარება არის ექსტრემალური, ლამის საგანგებო. საქართველოს არის ძალიან ძიმე ზოლში შესული თავის ისტორიის განმავლობაში. დიდი საფრთხეები გაეზარდა, ქვეყნის შიგნით არის სრული სტაგნაცია და განადგურება. ამიტომ ამ აქციებს, ამ გამოსვლებს, შეუპოვრობას თუ პირიქით სიმხდალეს, ამას ყველაფერს დროება, ასეთი ექსტრემალური დროება აჩენენ ახალ გმირებს და ახალ ანტიგმირებს. ეს ჩემი მოგონილი არ არის ნინო, ეს ცნობილი ფაქტია და კაცობრიობას რაც მეხსიერება გააჩნია,
ამ პრინციპებით და ამ მიმართულებებით ცხოვრობთ. ახალი დროება, არ ვიცი თქვენ რას გულისხმობთ, გქონდა დრამატული პერიოდი ბოლო 2 თვის მანძილზე, 3 თვის მანძილზე, მაგრამ ბოლოს წავიდა, წამოვიდა ყველაფერი და მივედით ისე ვიქამდე, რომ ვართ რაღაცა სტაგნაციაში, ცოტა არ იყოს მგონი აპათიაშიც, ჩვენი საზოგადოების ნაწილი და ოცნება ისო ხელისუფლებაშია. ხო, ეხა ეს საინტერესო კითხვა. ამაზე პასუხიც გვექნება, მაგრამ ეხა უყურე, ეგ რა არის? ეს ჯანგოხო კიდეგანო ქაჯია. ასევე არანაირი პოლიტიკური სენსი და მეტაფიზიკური მიმართება არ აქვს. ეხა გადმოვიდეთ გუბაზე. გუბაზი რა თქმა უნდა სუპერ ქაჯია, მაგრამ ეს ეხლა აწובה რახან რაციონალურად არაფერი არ აქვს სათქმელი გუბას მართლა. შემოიხსენები გას ჯანგოს სკეფსის საიდან არის? არა, არა. უყურე როგორ არის? ეს სხვადასხვა ენაზე ლაპარაკობენ, უყურე. ვიცი, მაგრამ სხვა რაღაცა. ჯანგო არის პრიმიტივი რა. და უნდა რომ გამოვედით ვიყვირეთ და რატო არ გადადგა ოცნება. ხო და ეს უკვე საიდან უბერავს ეს დიდი თაღლითი ვინმე არის? ამას რაღაცა წიგნები წაკითხული აქვს. ძალიან მაგარი კაცია. ეს უბერავს მეტაფიზიკურად, რომ ეს ახალი დროება ეგზისტენციურად სხვა დროა და აი ეს დრო გმირის დაბადება. ხო, ხო და გამოაჩენს გმირებს და ანტიგმირებს და რახან რაციონალურად და კონკრეტულად არაფერი არ აქვს სათქმელი, რა უნდა ქოს, მართლა გაფარჩაკნენ დედა ეტირათ ამათ. ორ-ორი კაცი ძლივს გამოდის, საცოდავები ესენი და არა, არა, ეხა იმაზე რა ქვია, ვარდების რევოლუციის იმ როცა ნანუ გამო სრულწლოვანი გახდა, მე ზეცკუზე რატო არ გეთანხმები ზეცკსაც, ჯაჯსაც, რაღაცა მთლიანობა, მთლიანობა და არ იყო მთლიანობა, მეთქი ბიჭო, ეს გაფაჩაკებული ნაცი რევოლუციას, ვარდების რევოლუცია ორის გაკეთებას და ზეცკი ვერ გააკეთეს. თავიანთმა ამომრჩეველმა მიატოვა ეს გიჟი, ეს ხურუშიანი, მართლა არ მიყვარს ეს სიტყვა მიშა, რომელიც ახლა ხვა გვემუქრება, რომ თუ ბიუროს თომას არ მოიწევს იქ გორის ჰოსპიტალში, მაშინ უარს იტყვის საჭმელზე, კი არა და კულნანობაზე, ამ ჩემ ფეხებს თქواس. ერთხელ და სამუდამოდ დავისვენებთ რა მართლა რა, ეს გიჟია ხო? ხო და უკვე ძალიან დედა აქვს ნატირები და რა თქواس, ახლა რაციონალურად ვერაფერს ვერ ამბობს და როცა ეკითხება გეგმებზე, ის რაღაცა იზოლებულია პოეზიით უპასუხოს და პოეზია ხო ამ ქალთან ვაფშე არსად არ არის არცერთ მიმართებაში. და აი ეგ არის უკვე აი დიდი დიდი ეს არის დრამატურგია ამის დაპირისპირებისა ეს არის რა. ოღონდ ეხლა რაც ვილაპარაკე, რა თქმა უნდა ჯანგოს არ ესმის რა თქვი, მაგრამ ეს გოთვერანი აი ეს ძალიან ესო ეს ლაპარაკობს გმირებზე და რაღაცებზე. ხდები საიდან შეულობს მაყუც? ესე მე მგონი როგორც ეს სხვა არავინ არ ელაპარაკებს. არავინ რა თქმა უნდა. ეს იმაშება უ მაგარ როკო არის განუმეორებელი. არა თან ძა. არა ერთი ძამე რა თან ძა რთულია ეგეთ ცდუნებას რო გაუძლო ადამიანს 5000 ლარად რო ესე გაქონდა გადიდო ხო თან მიტოვე შე რო გევასება ეს ქებადიდება. ხუთას ლარს გადახდის თავის როგორ? ხო, მაგარია. უბაზე არის შემსრულებელი პერფორმერი, მსახიობი. ნამუსისგან აბსოლუტურად დაცული ადამიანი. ეგ ჭირდება აუცილებლად. ძარმი ვაფშე გამწდარი კი არა, არ ხონია. აი მაგალითად დიაბარამიძეს აქვს ნამუსი. იმიტომ რომ იმას ჭეშმარიტად უყარს მიშა გესმის და არამიშის უანგაროთ. არამიშის თურს არის თქვის. უანგაროთ. გესმის არამიშის თურს. ეს ხოდა გადაუხადეთ ხო? ეს რასაც უკეთესი იგრძნობა და მიშაზე დღესვე იტყვის რომ ეს არის მოღალატე და უნდა მოკუთეს ციხეშიო. ანუ მოღალატე თუ არ თქვა იმას იტყვის რასაც ნიშნავს, თორე კი არ გამოიგონებს ხო არა? არა, თუ არ თქვა რომ მიშა არის საქართველოს მუწუკი და მოუშორებელი ჭირი. რასაც ამბობდა, იმას დაუბრუნდებოდი. ეხა იტყვის მაგას, ოღონდ რას დავკაზე. არა, ეს 6000 ლარი. არა, მართლა გეკითხე. 10-ზე. როგორ 10-ზე, როგორ? თვეში 10000 ლარი. და? და არაფერი. Всё, ანუ არანაირი სტატუსი, არანაირი პოლიტიკური გარანტიები, არანაირი ხელის შეწყობა. არა, რა აქვს იმაზე 100 ლარით მეტი და სასუქი ბოსნეულისთვის. და არანაირი ის რომ მოდი ჩემთან ჩაქსო, ჩემი სპიკერი გახდები ტელევიზიაში, მე დაგიძახებ. არის თქოს მაგაზე არა, არის. ყაზახეთის ტრანზიტის წილზე. მაგაზე იტყვის რომელი მაგაზე? რა თქმა უნდა, კაცი არ ვარო, კაცო, ყველაფერს ყველაფერს კომბოსტოვარო იტყვის. მაგაზეც მაო გაგუდავს. იმათო, წავიდა. ადამიანი ძალიან ხშირად მითუმეტეს ქართველები. ძალიან ხშირად რომ აბსოლუტები არიან სიმართლის ძიებაში და ჭეშმარიტების ძიებაში. და დღეს რომ დიაგნოზებს დებენ ზოგიერთ შენ არ გულისხმობ ნამდვილად. დიაგნოზებს რომ დებენ რომ დაიღალა ქართველი ხალხი, რომაც ცოტა ხანი უნდა დავისვენ. პოლიტიკური სანატორიუმი რანაირია მე არ ვიცი. ამიტომ ვიღაცა თუ თვლის რომ თვითონ დაიღალა, სხვას რომ დააბრალებს ამას. აჰა. უდააბრალებს ამას რა. ბატონო გუბაზი. ელოდება,
ხალხი ელოდება ქმედებებს, სწორ მიმართულებას, სწორ სტრატეგიას და სწორ ტაქტიკას. უყურე ეს ერთი წამი. ეს ლაპარაკობს აბსტრაქტულად. არა, ერთი წამი. დაიღალა ხალხი ამას, ნუ ამბობ თუ ამაზე არ მოარტყამელია. ამას არ ამბობ და ხალხი დაიღალაო. ხალხი დაიღალა. ამაზე არ მოწხენს. არა, ამან თქვა რომ ხალხი დაიღალა, უნდა რამისველობა რაღაცით ხო დაიღალაო, ხო თქვა, ამაზე არ მოწხენს. ეხა რატო ამბობ? ეხა სახლიდან ერთვება, კაც ვინ უნდა დააპადლეს? არა, ეხა იმას ამბობს, რაზეც პირიქით ამბობს. უყურე, ეხლა, ეხლა უყურე რა ხდება? ეხლა ეს ტიპი ძალიან აბსტრაქტულ რაღაცებს ბაზრობს და ის უტრაკებს კონკრეტიკა თქვი. ეხა ნახე, აი ძალიან მაგარია ეს უყურე. და კიდევ ისე ვიმეორე, ვინც ვერ გაიგო ან აგერ მოუწევს მომავალში, ან საერთოდ ვერ გაიგებს. ვითარება შეიცვალა მას შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილმა საქართველოში დადგა ფეხი. რა შეიცვალა? ამას ამას კითხულობ ზუსტად ბატონო გუბაზ. თქვენ ამბობთ ხოლმე ხშირად. უყურე ეს უტრაკებს. აი რა შეიცვალა? ამას უნდა ეს კიდე თქო პრიმიტივია და ამას უნდა რომ ორ კვირაში ჩვენ დავაორგანიზებთ 100,000-იან აქციას, რომელიც შეიჭრება გორის პენდენციურ დაწესებულებაში, აიღებს ფოსტას, ტელეგრამს, აი ეს გეგმა გვაქვს და ხო ხდები ეს უნდა ამას, აი კონკრეტიკა ეს არის. ის ეპოსით პასუხობს რა. ეხა უყურე, ეხა როგორ ღიზიანდება ამაზე უბაზი ამ ხალხზე. რაც რომ აი მიშას გარეშე არაფერი არ გამოვა და აი მიშა ჩამოვიდა და მაინც არაფერი არ გამოვიდა, ხო? აი ამას გეკითხებით ზუსტად. ხომ არ გაზვიადეთ თქვენ და ბევრმა ადამიანმა შესაძლებლობები, როლი და ასე შემდეგ. ნინო, გავიგე შენი მოსაზრება და სკეპსისი, გავიგე, ახლა მარტკმევია. ხედავ როგორ ნერვიულობს. ეხა ეხა უყურე, ეხა იტყვის ძალიან მაგარ ლექს. ლექსი, ახლა უყურე წავიდა უკვე ლექსად ისე. მართლა. კინო შეკითხვა მაქვს. ბოლო 9 წლის განმავლობაში 60,000 კაცს ქუჩაში როდის გამოვიდა? 60,000 არა, მაგრამ ნუ 20 იყო ბევრი ადამიანი და შარშან არჩენების მერეც ბევრი ადამიანი იყო პრინციპი. ირმა ეს უკაცრავად, ნინო, ეს იმას ხო არ აგავს, რომ პროცენტიანი პარტიები რომ 30%-იან და 40%-იან პარტიებს ეუნებიან, ჩაიჭოჭეო. შეიძლება ამ 60,000-იანი მიტინგის შედარება სხვა რიგით მიტინგებზე რაც აქამდე იყო. თუ არ ჩავთვლით 20 ივნისს. ეხა ვის ურტყავს ხო ხდებით ხალხო? ეხა ნახეთ. და 20 ივნისში 20 ივნისს ბრძოლა იყო საქართველოსთვის. ახლა მითხარით 60,000 კაცი როდის გამოვიდა ბოლო 9 წლის განმავლობაში და რატო გამოვიდა ეს 60,000 კაცი, ნინო? პირველი ტურებშივე რომ პირველ ტურებში რომ გადაულიდნენ ოპოზიციას ეჭვი ხო არ გეპარება და არავით არ მეორე ტური არ იქნებოდა და შემდეგ შედეგი იცი რა არის? ყველამ შეხედო სწორი მხრიდან უფულო რეპრესირებულმა ოპოზიციამ ფრე გაუკეთა 7 დიდ ქალაქში იმას ხელისუფლებას. ეს ცოტაა? და ეს როგორ მოხერხდა? სააკაშვილის გარეშე მოხერხდა თუ სააკაშვილით მოხერხდა ესა? მე მგონია არ ვიცი, არავის აუწონია, არავის აუწონია ეხა ეს წვლილი და როლი ზუსტად მისხალ ვის რა ეკუთვნოდა. ნინო, აწონეთ დრო მოვიდა რომ უკვე აწონოთ და პოლიტიკური სასწორები დაიყენეთ უკვე. ეხა უყურე, ეს არის თავდამომდე მელიას წინააღმდეგ ტექსტი. ეს მითოლოგიაა რომ 60,000 კაც იყო, რა ის 60,000 მაქსიმუმი იყო თუ 15. ხო, რამჯობა ხო? 16 თუ 15 არა გასაჩულა. ანუ ეს მითი რომ ეს ხალხი პირდაპირ პარლამენტის შტურმისკენ არ წაიყვანა მელიამ და რუსთავის ციხის შტურმისკენ არ წაიყვანა, ეს მითი ხო არსებობს, ხო? მელიას ხო დანაშაულებენ, რატო დაგშალე? თითქოს რამის ტრაკი გქონდეთ ნაცებო რომ 16,000 კაცი ან რამდენიც იყავით რამშულობა რამეს გააკეთებდით იმ მომენტში? გამე არასდროს ნაბიჯს გადა გააკეთებდი და დაიჯებოდით, ხო? ბუნებრივია და სწორედაც ქნა მელიამ, თუ მელიამ ქნა, რომ დაიშალა ის ხალხი, იმიტომ რომ ესეთი ძალით ჩამოყვანილი ხალხი იყო და ერთ წუთში, როგორც კი შემოდგეს თბილისში, ფეხი თვითნებურად დაიშალა, ხო? მაგას თავი დავალებოთ. ეხა ეს რას ამბობს, რომ ეს საყედუროს მელიას, რომ არ მოხდა ასე ვთქვათ, შტურმი, ხო? მეტი რა ვთქვათ? და ამობს იმასაც რომ ფრერო გააკეთა, მხოლოდ მიშას დამსახურება რა, ანუ არავის დამსახურება არ არის. ესე явно უთხოვდა. მიშა მაგას არ ითხოვდა სურო ეგ თქვითო პარტიუკები იქითა დიდი რაღაც მონსტრი რომელიც
հարութ մոպս ասպարես առավիս, դան ու գուբազի աղա ամրի տորեկաշտը մենք է ունեմ, մելի է մեծոտ է պետք իրադա, մովա դրոս ադաց գուբազի ծամագերոս գադա ուղթիս մելի աս։ Դա սախախոտուկը դա դացեմ մելի աս Այ մագալիտատ արմողտես իսերոմ միշաս մարդլած մողուծիոս եկուսի թուարա, էրդի որից լիտ մայն ծիխեշի ժտոմա, ակետ ոպոզիթիա ու գեգմոտ դա մարդլած իսի արմողտեսրոմ, Մեն պասուխովցամիարությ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  Իս վեր պասուխոս, պիչու, կաչետիլ է, իմա սունդա լեկսի գայիգ է, լեկսի եվաս է բա միշաս, միշա, մովիլա թորա դրորոցա միշա լեկսի տաղադակման կոպիլ դեպա, բար հաղացնայա դուսրու լեպս, ռա, միշաս խոսույմ է մի Սավել է սամուշավոյպ ձէ գադի դա պարտիզան ուլի բրձոլ աձարմոյում մագիստուս խավուտա մելիա, ռոմելումած գավուցրով այի մետեպի, համիտոմ մելիա Կուբազիս գատ մի իղեպս ավուցի լբլա ծամագի էրոս։ Դա այ օքրով։ Կուբազի գաղտեպը բենի բլանքո։ Բրոմ, այ եխա իկնեմա եխարի կոլազի մագարի։ Հանու գամոդիս, ռոմ չյանի խոյելաս տղիս ծեսրիգի ախլա ամիս մեր է, ունդա իղոս Սակաշուլիս Ավա սակաշուլ ման ունդա գավատավիս ուպլոս չյեն իդեյաշի բոդիշի ասերոգեքիտ խեպտ, հարան էր ծինիզմի, ուբրալ դայ լոգիկ ուրաչտեպա, ես կիտխա, միշամ ունդա գավատավիս ուպլոս բիզինասկան, միս մասկան սապ� Հոմ սակարտոլում, կարտոլմը խալխմը արդակարգոս, մես ամետ դա ալբած սամուդամոր տավիսի դամոգի դեպլովա, սակարտոլուստույս բձոլը պերսոնալուրատ գադիս իխել Սակաշուլ դը։ Սակաշուլի խտեպա ուկ է խալխիստույս,
ექსპერტებისთვის, ჟურნალისტებისთვის, რომლებსაც ძალიან დიდ პატივს ხდება. ამას მნიშვნელობა არ აქვს ისეთი, როგორც აქვს ხალხი, როგორ უყურებს მიხეილ სააკაშვილს. მიხეილ სააკაშვილს ისინი უყურებენ, როგორც ქვეყნის განმანთავისუფლებელს. აი ეხლა თქვა, ეხლა რა უნდა გუბას? გუბას უნდა რომ იყოს ის და მიშა. ანუ მთელი პოლიტიკური ფენა, ელიტა, მთელი მედია ელიტა, ნაცმედია ელიტა, რა თქმა უნდა, ჩვენ ხوار გულისხმობს რა. რა თქმა უნდა. მთელი ნაც ექსპერტები, ესენი ყველაფერი არ ვარგა. ამაში შენ ტყუილ ფულს ტყუილად იხდი, მიშას ეუბნება, ყველაფერი ხო ფულამდე დადის. მე გავიზარდე. მე ვარ ადამიანი, რომელიც ხალხის ნებას გამცნობ და შენ ხალხს უნდიხარ განმათავისუფლო და აი ეს მოღალატე ხახუნში მყოფი მელიები და ვიღაცეები შენ არ გაძლევენ საშუალებას რომ არაძლევენ საშუალებას ხალხს რომ მოახდინოს რევოლუცია. ეხლა აქედან ლოგიკურად რა არა არის ლოგიკურად რომ მე ვარ მაშინ გაყარე ესე და მე დამიძახე და მე გააკეთებს მაგსაკეთებს და ეშინია ჯერ ერთი მაგის არ უნდა მეორე არის რომ აი ამას რომ გეუნები სტავკა გამიზარდე რაგა რაღაცა ჩამაბარე რა რაღაცა ჩამაბარე ჯიგარი ხარ ბიჭო აი ხა რა შეუნება რომ მე ვიცი მე ვარ შენი ნამდვილი მე ვიცი რა ხდება ქვეყანაში ხალხ შენ უნდი ხარ შენ იმიტომ კი არ გამოგივიდა რომ ხალხს არ უნდა გაზარდეო აი ეგ შენ იმიტომ კი არ გამოგივიდა რევოლუცია რომ ხალხს არ უნდა 60000 კაცი მოვიდა აი მოღალატე მელია და ეს მედიები და ისინი რო არიან ანუ გვარამიები და ვიღაცეები ისინი აფერხებს მელიას ეკუთვნის მაინც ეკუთვნის ხახუნში არის და მელიას ეკუთვნის იმიტომ რომ არასწორად ჯერ არასწორად გალახა და არასწორად ეჩხუბა ამ ხნის კაცს ანუ ჩემსავით არავის არ უყარხარ ჩემზე მეტად არავინ არ ისახურებს შენს გვერდით ყოფნას, შენ ფინანსებს, აი, პარამიძემ არ გაიგოს ამის ეს ნათქვამი, თორე და აბესალონ და ეთერი ხო გახსოვთ? კი. აბესალონ და ეთერში მურმანი რაც არის, ეგ არის გუბაზი. იმ რასკლაჩი რომ მიშა არის ეთერი და გია, მელია, გვარამია და რაღაცა კოლექტიურად, კოლექტიურად, ნუ მელია თავჯდომარეა. არ მელია, აბესალონი თავჯდომარეა. კოლექტიურად აბესალონია ბევრი ერთად. მელია ვერ შევამა კოლექტიურად და მელია ხელია და მეგობრებო უკვე 2000 კაცს აყრის რა უყურებს თავისთვის და აი ამ სიტყვების კვინტესენცია როგორ ამბობს იგივეს რასაც მე ვამბობ დარწმუნდებით ანუ კიდე გუბაზი არა გუბაზმა ეხა ნახე რა თქვა უყურე ხავში რომ საქართველოს გათავისუფლებისკენ ბრძოლა გათავისუფლებისთვის ბრძოლა გადის მიხეილ სააკაშვილზე ანუ მოქალაქეები საქართველოს გათავისუფლებისკენ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებით უნდა წავიდეთ თუ პირიქით მიხეილ სააკაშვილი გათავისუფლებს საქართველოს მაპატეთ არანაირი ცინიზმი აი მართლა გეკითხებით იმიტომ რომ ეს კითხვა მიჩდება კონკრეტულად რას ნიშნავს ეს აგვიხსენი თუ შეიძლება ეს აწვება რა იგი მოცხობაში რაც ადამიანი არის ციხეში ნინო როგორც ჩანს რაღაცები უნდა გავიმეოროთ ახლა. ყველა პროცესი. ბატონო გაიმეოროთ. დავასრულე. ყველა პროცესი. წვლილებების პროცესი. როცა უნდა შეიცვალოს ვითარება, ხელისუფლება, განწყობები, მდგომარეობა ამა თუ იმ ქვეყნე. ყველა პროცესი ყავს ორი მოქმედი ნაწილისგან შედგება. ეს არის ხალხი, massa ხალხის ერი უკეთეს შემთხვევაში. და ლიდერი. ლიდერი ხალხის გარეშე და ხალხი ლიდერის გარეშე არ არსებობს ჩემო ძვირფასო ნინო თوارა და ეგერ ბელორუსიაში მილიონამდე კაცი გამოვიდა ერთი, მაგრამ ლიდერი არ ყავდათ. არ ყავდათ და შევიდნენ უკან სახლებში. ისევე როგორც საქართველოსში პოლიტიკური სპექტრი ძალიან გამოცდილი ადამიანებისგან არის დაკომპლექტებული მერცნულები. ბევრი მათაგანი ჩემი თანამოაზრეა, ბევრი მათაგანი ჩემი მოწინააღმდეგეა, მაგრამ ვაღიარებ, რომ ამ 30 წლის განმავლობაში საქართველოს პოლიტიკური კლასი შეიქმნა, მაგრამ უფრო გავს ქართული პოლიტიკური სპექტრი დენიკინის ჯარს, სადაც მარტო ოფიცრები და გენერლები იყვნენ. მაგრამ ჯარისკაცები არ იყვნენ, დობრო არმიას აკავს. და საქართველოში 9 წლის განმავლობაში მასობრივი ხასიათი ვერ მიცა ვერცერთმა ლიდერმა იმას პროტესტს. ამიტომ ეს არის მოცემულობა, ჩემო კარგო. ამის გამო გაიყო. მოცემულობა. ანუ მაგრამ მომავალზე მითხარი, თუ შეიძლება ეს რას ნიშნავს კორიდორი გაეკეთებინა? ანუ მაგრამ მომავალზე მითხარი, თუ შეიძლება თქვენი აზრი და უნდა დაგემშვიდობოთ. ნინო,
თეორიების სპექტრმა დაუშვა თავის დროზე. ეს ეუნება თეორიები, თუ მებაზრებიო კონკრეტულად მელაპარაკა, არ ესმის. ეს რასაც ელაპარაკება, ელემენტარულად არ ესმის, დაიგე? ანუ ვერ იგებს ახლა არა აქ ამდენი ახმის აპარატი ამ ხალხს და ეს უყურე ნახე რა ეუნება? შეცდო, ამაზე მე ჯვარზე გამაყრას ერთხელ. აი? პოლიტიკურ სპექტს უნდა გაეკეთებია პოლიტიკური კორიდორი მიხეილ სააკაშვილისთვის. ანუ რას ნიშნავს? ესაც არაკეთებს ამას. ეს რას ნიშნავს კორიდორი გაეკეთებინა სააკაშვილისთვის? ხო, სააკაშვილი ხო იძახო მე რომ ამბობდი რომ მიშას გარდა ვერავინ ვეფერს ვერ ვიზამ. როგორ აგდებულად ამბობდნენ პოლიტიკო, ჩამოვიდეს მერე თუ უნდა. ბატონო გუბას, ჩამოვიდა, დაიჭირეს, არჩევნები ისევ წააგო ოპოზიციამ, ანუ არ მესმის, კორიდორი გაეკეთებინა, რას ნიშნავს? აი, ამიხსენით. მართლა ძალიან მინდა, ხო და თქვენ რას მოითხოვთ, ამიხსენით. კორიდორი პირდაპირ გაგებით აეროპორტში, ვერ ხვდები, არა, მე მინდა რომ გავიგო, რას ამბობთ. ვერ გაიგე, გაუგებარი, რა გელაპარაკო. ვაფშე. აი, შენ გულს რა გაეხა? გარდება რა უნდა უქნა ჩვენ და მიხეილ სააკაშვილმა. მე მინდა მომავალი სცენარი რაღაცნაირად წარმოვიდგინო. ბიზნა, შე რა გინდა, იცი? მიშამ გაუშვას ბიზნა და მე რე შებრუნდეს ციხეში ისე. აი ეს გინდა. მე ხო, ანუ უყურე როგორ არის ეს ის ძალიან პრიმიტიული არსებაა ხა ეს ჯანგო რა მეტაფორა ოდნავ მეტაფორა. ეხა ეს რას ამბობს? რომ მთელი ოპოზიცია უნდა ყოფილიყო მიშას მორჩილი ჯარი. ანუ რაღაც პარტიუკები ისინი არ უნდა ყოფილიყო და გაერთიანებულიყვნენ და მიშა უნდა ყოფილიყო ტრიუმფატორი რა. და მიშას ეუბნება რომ ნახან ეს არ მოხდა. ვсё, დამთავრდა ესენი გადაყარე და აქ ეხლა ვთქვათ უცებ რა ინტერესია გუბას კიდე ერთხელ და ჩამოვაყალიბოთ და დავამთავრებთ. მანი. არა, მართლა რა უნდა? მაგას ვამბობ, რა უნდა? რა შეგვიძლია დავამთავროთ? რა ვიცი, რა გეუნები ეგ უნდა თქო და ეხლა. ანუ ტიპს უნდა? In a rich man's world უნდა. რა ვიცი? In a rich man's world, ხო? ბიჭო, შენ ეხლა რა გონე რომ ვიხუმრე თუ რა? ხო, მაგრამ აი რატო უნდა რაში უნდა გადაიხადოს? აი, მაშინ სხვანაირად გითხავ. ეს ფული რაში უნდა გადაიხადოს მიშამ? დამატებითი ბონუსი. დაუშვათ გუბას აქ ახლა 20000 ლარი. 20000 რაში უნდა გადაიხადოს? 20000 რო კონდეს და აკმაყოფილებდა. ხო, ნუ აი რაში და აღარ მოიწონა. რა გააკეთა გუბასმა დღეს ისეთი, რა თქვა? ხო, ისე ახო როგორც არავინ არაქებს და ეგ სიტყვებს ძალიან დიდი ძალა აქვს. ანუ ის ეუბნება რომ შენი ღირსი არამწუ რა ვიცი ხა არავინ არ არის ვილაპარაკობს იმას რომ უკრაინა რუსეთისგან იხსნა მიხეილ სააკაშვილმა. თვითონ სააკაშვილი ამბობს მაგას. მაგი მეტი არავინ. მაგასაც არავინ ისე ვერ ბედავს. თქვა ოდესაში რო არ მეო. ოდესაზე ამბობს, მაგრამ მარიუპოლი მისი იდეაა. მაგრამ ის ვის უთქვაოს რომ აღმოსავლეთ ევროპის დასავლეთს არს გვყავი აღმოსავლეთ ევროპაში ყველაზე პოპულარული პოლიტიკოსია. არა, ვიტან უამრავ ვიდეოს. გუბაზმა თქო. მიშამ თქვა მანამდე და გუბაზმა. რა, აღმოსავლეთ ევროპაში ვარ, მე ტოპ პოლიტიკოსი მე არ მახსოვს. აი, მიშას ისაკნენო ჯორჯ ვაშინგტონი ვიყავიო გასა. კი, გაჩვენეთ მაგას. კი, მაგრამ არ არსებობს. არ არსებობს. მეორე ადამიანი არის მიშას განმდებელი რაღაც. რაც მიშას დაწყობი არ არის. მაგრამ პრობლემა რაშია? უბრალოდ გუბაზი რაშია? იცი მაგარი რომ მიშას მერე ეგარე, მიშას მერე ეგა. იცის რა გაუსწორდება? ანუ მე ხო ვიძახი რომ გულფინის გადაღება მიშაზე შეუძლებელია, იმიტომ რომ მოიფიქრებ რაღაც კომიკურ სიტუაციას, რაღაც დრამატულიო. აკომიკურებ და არა და რეალობა. უარეს საკეთებს, გაიგე, უარეს და ანუ მიშ არავინ არ არის ისეთი ადამიანი, ვინც მიშაზე განმანდიდებელ რაიმე ტექსტი თქვის, ისე რომ მიშა არ გაუსწროს. ციგიჟებ, ჯერ მიშა იძახე, მაგრამ მეორე აუცილებლად არის უკვე გუბაზი. იცის რა გაუსწორდება. კი, კი. გუბაზი ფსიქოლოგია. აუ, ძალიან. აბა ეგრეს არ არის თო. ანუ მაგ ხო და საში უნდა გადაიხადოს, აი ესე ტუპოი ქებაში? კი, რატო არა? ჩემი აზრი დღის. სამყაროში ყავს ადამიანი საკუთარი თავის გარდა, ვინც ისევე აქებს, როგორც თვითონ აქებს საკუთარ თავს. და ღირს ეს 6000 ლარზე დაუშვათ მეტი, ხო? ვაინა. იმიტომ რომ ადამიანს მარტოობა არ შეუძლია. ხი რა კარგად არის. საკუთარ თავს დარჩენა არ შეუძლია. დიადის გარეშე ძალოსნის გარეშე ცხოვრება და აი რაღაც გულის მოსაფხანი ჭირდება. თვითონ რა საკაიფოთ არის. წარმოიდგინეთ თვითონ რა საკაიფოთ არის. მიტინგებზე არ დადის. გასნო. არა. კუჩაში არ გამოდის. პარტიულ თემებში არ ერევა. იმიტომ ხო თქვა რომ მეო პარტიაში რა ხდება არ ვიცი. ანუ არც ნომებზე დადის. ვაფშე არაფერი არ ევალება. საზოგადო ტრანსპორტით არ მგზავრო. ევალება მარტო რომ აი ესე
არხებზე გამოვიდეს და გაუკეთოს ორალური სექსი გაუკეთოს აგაჩოს ადიდოს პრინციპი ორალური სექსია ხო ვერბალურ ორალური სექსი გაუკეთოს და ამაში ითხოვს თავის წილს და რო ხედავს რომ პარტიამ შეიგუკა მეტი უნდა კი დაეკუთვნის კარგით ეკუთვნის თუ არა ამას ჩვენ მე მგონი ბეორი გუბაზე ხო არ მოგვივიდა პერედოზი რა 2000-ას კაცი მიგურებდა სვათაშორის მე მგონი რა მაგა აი ოვერდოზი მე მგონი кайხანი ნუ გარ შევეხებით რა არა არა ბიჭო ეგრე არ შეიძლება გუბას დავწყოთ როგორც კი გაიწყინებს უნდა გამოდის თუ არა მეცია ვაფშე ხმარო არა მოიღოს მე იქ ნახე ერთი მომენტი რო ჩაეძინა კი კი ეს არ შეიძლება ნახევარზე მეტი რო აწვალო ო